If we look at the unemployment, who has the positive tendency, even quite good numbers, I think that which help us to absorb the external shock to 4.5% that will finalize how we became a leader in our region. Შედგა შეხვედრა საქართველოს პირველ ვიცე-პრემიერის ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილს და მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტს შორის. შეხვედრაზე ბატონმა ვიცე-პრემიერმა მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებს გააცნო საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური ტენდენციები, ასევე დეტალურად ისაუბრა მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ფარგლებში განხორციელებულ თუ განსახორციელებელ ღონისძიებებზე და ქმედებებზე. მსოფლიო ბანკის მიერ დადებითად იქნა შეფასებული როგორც ეკონომიკური სიტუაცია, ისე 4-პუნქტიანი გეგმის ფარგლებში მიმდინარე ღონისძიებები. შეხვედრაზე ასევე დეტალურად იქნა განხილული საქართველოს მთავრობასა და მსოფლიო ბანკს შორის მომავალი თანამშრომლობის გეგმები. მთავრობა ამჟამად მსოფლიო ბანკთან მუშაობს მომავალი 3 წლის ფარგლებში სამოქმედო გეგმაზე. შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ამ მიმართულებით. We just had a very very good meeting with the minister. It's reflective of the long standing strong relationship that the World Bank and Georgia have over 25 years. I find the economic progress very impressive, but also the implementation of World Bank supported projects is very good. And it was very refreshing to hear about the four pillars of the government's plan, and I look forward for more World Bank support to be provided to assist the people of Georgia.